ასევე კარგი ბოჭვა მოყვა ჩვენი მოთამაშეების მხრიდან და გაიშალა ბურთი უკვე საპირისპირო ფლანგზე აქვს ერთ-ერთ კაჭარავა ისევ ბურთზე და ძალიან კარგია ისევ კაჭარავა შარიქაძის დუეტი შარიქაძემ გააკეთა ურთულესი ბოჭვა ნახტომში არ მიცა მოწინააღმდეგეს გაქცევის საშუალება პირველი ბურთთან იყო კაჭარავა და დაჯარიმნენ კიდეს ტონგელები არში ძალიან რთული იქნება ამ პოზიციიდან და ვერმანი რომ მაინც გარისკავს მეკოდა და არ დაუტანია მას თუნდაც ოლანდიასთან თუ გავიხსენებ სოფიო ჩემპიონატზე შეიძლება ისე მივიდა ისე მივიდა ბურთი სასაღებად რომ 1 minutes ეპიზოდი შარიქაძემ გააკეთა კოჭე კოჭში ერთი ცალიფეხი მოიგდო ხელში გააჩერა და უკვე კაჭარავას What do you want? აკედა ხელიდან ბურთი აღარავინ გამოაცილა